მევაქე 700 დოლარიანი საფულე 330 დოლარად. მხოლოდ ოთხი ცალია დარჩენილი ქალბატონის და ხუთი მამაკაცის. უცებ გეტყვით რატომ ხდება ეს ყველაფერი. მე არასოდეს მეგობრებო დაკლებას არ ვაკეთებ და ჩემთან არანაირი ფასდაკლება არასოდეს არ იქნება, იმიტომ რომ ძალიან დიდ შრომას ვდებ ამ ყველაფერში და ძალიან რთულია მე რამეზე დაკლება გავაკეთო. არც ეხლა არ გამიკეთებია, უბრალოდ გეტყვით რატომ ვყიდი ესეთ ფასად. იცით რომ მე ამ კომპანიასთან უკვე ვთანამშრომლობ 5 წელია. ეს კომპანია აკეთებს handmade, ხელით ნაკეთ უმაღლესი ხარისხის საფულეებს ჩემთვის და ამ საფულეებზე მე ვაკეთებ რიტუალებს. შემდეგ მე ვუხდი ამ ფულს რომ გააკეთონ საფულეები, მე ვაკეთებ რიტუალებს და გიგზავნით თქვენ. ფასი იყო 700 დოლარი, მაგრამ უკვე მე დავასრულე ხელშეკრულება ამ ხალხთან და იქიდან გამომდინარე, რომ მე ვიყავი საუკეთესო გადამხდელი, საუკეთესო კლიენტი, რომელმაც 5 წელიწადში უამრავი საფულე გააყიდინა, იმიტომ რომ მე მყავს უამრავი ხალხი. საჩუქრად 5 წლის თავზე პირველ ერთადერთი საჩუქარი მივიღე, ეს არის ხუთი მამაკაცის და ხუთი ქალბატონის საფულე, რომელსაც მე სულ ვკვეთავდი. რითაც ძალიან მოხარული ვარ. იქიდან გამომდინარე, რომ საფულეები მე კარგა ხანი არ მექნება, თქვენ იცით, რომ მე მინდოდა ჩემ სახლში და მინდა გაკეთება ცეხის, რომელსაც ჩემი ოჯახის წევრები ხელა წიფებათ და მე რატომ უნდა ვუხადო სიტყვაზე სხვა ადამიანებს 300-400 დოლარი, როდესაც შეუძლიათ ეს ჩემმა ოჯახის წევრებმა თვითონ გააკეთონ და ჩემ ოჯახის წევრებს გადავუხადო ეს ანაზღაურება. ამიტომ ჩემი კეთილი ნებით, ეხლა ვერავინ ვერ გაიგებდა ამას, ეს საფულეები მაჩუქეს თუ არა თუ ასე შემდეგ, მაგრამ მე საერთოდ ჰარამი ფული სახლში არ შემაქვს. ამიტომ რაც მეკუთვნოდა და რა საფულეს, ასე ვთქვათ, ჩემი კეთილი ნებით საფულის ღირებულება არის 330 დოლარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შედის ფოსტა საქართველომდე. გაგიკეთებ უმაღლესი დონის ბარაქის რიტუალს და გამოგიგზავნით საქართველოში. შეგახსენებთ, რომ დარჩენილია ოთხი ცალი ქალბატონის, ერთი ცალი იმ წუთასვე გაიყიდა, რამოდენიმე წუთის წინ დავდე განცხადება და ხუთი მამაკაცის საფულე. იჩქარეთ, გისურვებთ წარმატებებს.